ჩვენი მინდა გაგაცნოთ ხალხო, მოდი ზური ზურა ჩვენთან ერთად ნადირობს ხოლმე, ნანახი გეყოლებათ ეს ჩვენი მეგობარი და ჩვენი ზურიგო. არა იმიტომ რომ ჩვენი მეგობარი ხარ რა, უბრალოდ შეგეკითხები შენი აზრი ამ იარაღების ხარისხთან დაკავშირებით, რასაც ვიზუალურად ხედავ, რა თქმა უნდა ამას წლები ჭირდება რომ გაერკვიო. სანამ რამე სიტყოდი გახსოვდეს, რომ დიდი თანხა გადაგიხადეთ ჩვენ და ცუდები არ ილაპარაკო. აი როგორც ირაკლიმ აღნიშნა, თავიდან ეს თურქული თოფები რო შემოვიდა რა, ყველა ბევრი იმას ფიქრობდით რომ აი უი თურქულია და მოიტა და ისევ ვითომ რუსული იარაღებს ვეძალებოდით, მაგრამ ეხლა უკვე ისე განვითარდნენ და ისე განავითარეს ეს ყველაფერი, რომ რა ვიცი, როგორც ვიცი, დაჟე თურქეთი ნაწარმოები თოფები ხო წღან ირაკლიმაც აღნიშნა, ამერიკაში შედის და მსოფლიოს 40 ქვეყანას ამარაგებს თურქეთი თავისი წარმოების იარაღით და მე მაგალითად კმაყოფილი ვარ ამას წინ შევიძინეთ სანამ სეზონი დაიხურებოდა ჩემი ძმისთვის თოფი თურქული წარმოების და რა ვიცი, იდეალურად მუშაობს რა. ანუ კმაყოფილი ხარ. როგორც თოფი, რა ვიცი, ყველანაირად კი კმაყოფილები ვარ. მაქვს სასიამოვნო სია.